Akavitserat li Sakhmelnytsipo Universiteti Ukrainis dasakhmareblad gaertianda. Humanitaruli tuirtis shegroveba randomime dghe arats aktivurat mimdinareobs. Aktsiashi chartulia universitetis administratsia, lektor masstavleblebi da studentebi. Universitetis mier organizebul humanitarul aktsias mokhalakheebits uertdebian da Ukrainashi gasagzavnat produkti, tansatsmeli medikamentebi da pirveladi mokhmarebis nivtebi miakvt. Ძალიან ამაყრივარ იმით რომ ჩემი უნივერსიტეტი ესეთი ერთიანია, ძალიან ამაყრივარ იმითაც რომ უკრაინამ ასეთი ბრძოლის უნარიანობა გამოავლინა. ყველა ადამიანმა, როგორც პატარა ბავშვიდან დაწყებული, ისე ღრმად მოხუცებულმა და მათ მოგცეს ჩვენი ის მაგალითი თუ რა არის ერთობა და ძალა ერთობაში როდესაც არის ნებისმიერი ტერი მარცხდება ამ შემთხვევაში. Გაუმარჯოს გმირებს და Sărgătlov, șentrăvit, ყველას ულოცავ დედის დღეს, ყველას ულოცავ ქალთა საერთაშორისო დღეს და პირველ რიგში ულოცავ იმ ადამიანებს, ვის ბრძოლის ველზე დღეს ავტომატით ხელში დგას და იცავს თავიანთ სამშობლოს. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი უკვე ორ შაბათიდან ჩაერთო უკრაინის დასახმარებელ აქციაში, სადაც ჩვენ ვაგროვებთ ჰუმანიტარულ დახმარებას, ნივთებს, სახოფა ცხოვრება, ტანსაცმელ საკვებს, მშრალ საკვებს და წყალს, იმისთვის რომ დავეხმაროთ უკრაინაში გაჭირებულ ხალხს, რომელიც დაზარალებული არიან ომის გამო. Da, ჩვენ მოუწოდებთ მოსახლეობას ჩაერთონ ამ აქციაში. Ორშაბათის შემდეგ სტუდენტები, საზოგადოება და ასევე მომსახურე პერსონალიც ჩართულია ჩვენს აქციაში და ეს გაგრძელდება მომდენო ერთი კვირა. Მოუწოდებთ ყველას რომ მოვიდნენ და დაგვეხმარონ.